श्री ईशोपनिषदि मात्रा में थ्रामेति अग्नेनाय सुपकाराय अस्मान् विश्वारि देव वायुनारि विद्वान् Թարգմանի Օվ պալու չեմ ու Սեցխլի ուտ զլիվամոսիլու Ովլիս մձլիվ Ախլա մոցից էպիտ կեծ զույխրիշ են սինաշե Դավեմ տխովի մից ասշենի լոտոսի ստար տերպեպտան Օվ պալու չեմ ու Կտխով Մատ արես ծորի գզիտ, ռատ համոգաղծի ու շեն, դավին այդան շեն իծի, ռած մի կթեպի է ծարսուլ շեն, կտխով, դա մի խսենի ծարսուլ սոտոտաշ է դեկե բիսկան, ռատ հավերավի թարմա դապրկոլ է բամ, վերշ եպերխոս չեմ իծի Ուպլիսադմը մինդոբի թադամիսի ու միզեզոց գալոբիս միղեբիս վետրեբիտ, էրդկուլի խելսուց գոպստույթ չմեցնեբիս գզազ է սագութ հարձ ինսուլաս։ Մանդրաշի ուպալի շետարե բուլիացեցխլս, Միսի ու պիրովնուգամովլին է բա, բրահմաջիոտի, արիս թվալիս մոմջրելի սապարուելի, ռոմելից մալավս ուպլիս սախես։ Կարմուլի մողաց է ոբա, անու թիտ շեմեցնեբիս գզա, կարմակ անդա, ում դաբլեսի փորմա սագութարի Ասետի դաբնե ուլիցոց խալի արսեպա, վիկ արմաս ուբրալոտ գրծնոբատա դագմա ոպիլեպիս դույս ասրուլեպս, դա ամգուարատ, պսկավսի սակմիանուբ էբի դաբրկոլեպա դաղի մարդեպա թյտ չեմեցնեպիս գզազե։ Սակոթարի տրանսենդենցիազ է ծոտնիս ժեզենիս շեսած լեպլոպա է ձլիվա։ Բրահմանուլի կոլտուրա նիշնավս գուլրծ պելովաս, գրծնոբաթա մարդվաս, ասկետիզմս, ուբրալո է բաս, սրուլ ծոտնաս, խմերտիսադմի սրուլ ուրծմենաս, դա Մագրամ մարդոց արմոմավոլովիս ուպիրատեսովանի արգմարա, ռատգան ադամիան մա մայնց թավադունդագանի ույթարոս բրահմանիստույ սեպեպի։ Հոգործկի ադամիան սիամաղես գրծնովագահությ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 ու Հոմ իյոգա պրաշտեպս, անու թյտ չեմեցնեպիս գզիդան աստենիր սուլեպս, էձ լիվատ գամոս որեպիս չեսած լբլբա իմիտ, Հոմի բադեպիան, անց արջինեբուլ բրահմանթա, անշեց լբուլ վաճարթավոճախեպշի։ Ես Մարեգուլիրեբելից էսեպի մոգմեդեպս իս է, ռոմ ադամիանի, ռոմելիցից ավս մատ, կարմոլի մողաց էոբիս սապեխուրիդան աղի մարդեպա տրանսենդենտորի ծոտնիս տոնեզ է, սա իդանացիգի սրուլ գոպիլեպս աղծ ումալ գադալախաոս թանդատանոբիթեց ենսուլիս խովել սապեղուրս։ Հոգործ պագավատ գիտաշիանատքամի, թրամետի սամոցտայուկսի, ուպալի մաշինու է իծղեպս զրունուաս ասետ մինդոբիլ սուլս է, դա թավիսու պլեպս
ასეთ ცოდვათა რიცხვი ნაკლებია. უფლის ერთგული მსახურების, ანუ ფაქტის გზაზე, საერთოდ გამორიცხულია ცოდვითი რეაქციები. უფლის ერთგული იძენს თავად უფლის ყოველ ღირსებას, ამავე დროს თავისთავად შეიმკობა იმ გამოცდილი ბრაჰმანის თვისებებითაც, რომელსაც მსხვერპლ შეწირვების ჩატარების უფლება აქვს, მიუხედავად იმისა, დაიბადა თუ არა იგი ბრაჰმანის ოჯახში. უფალი იმდენად ყოვლის შემძლია, რომ მას შეუძლია ბრაჰმანის ოჯახში დაბადებული ადამიანი დაბიოთა ფენის ძაღლის მჭამელად აქციოს, ხოლო დაბიო წარმოშობის ძაღლის მჭამელი, თუ იგი ერთგული მსახურია უფლისა, გაუთანაბრობს ბრაჰმანის დონეს, ან უფრო ამაღლოს. ყოვლის შემძლე უფალს, რომელიც ყველას გულშია, შეუძლია მისცეს მითითებები თავის გულწრფელ ერთგულებს, რომლის საშუალებითაც ისინი ჭეშმარიტ გზას დაადგებიან. ეს განსაკუთრებით ეხება უფლის ერთგულებს, რომელთაც ზესულისაგან გულშივე ეძლევათ მითითება, მაშინაც კი, თუ მათ რაიმე სხვა სურვილი აქვთ. რაც შეეხება დანარჩენებს, ღმერთი მათ თავიანთი შიშისა და გამოცდილების იმედად აძლევს მოქმედების უფლებას. მაგრამ ერთგულს უფალი ისე მიუძღვება, რომ იგი არასოდეს მოქმედებს არასწორად. შრიმად ბაგავატამში 11:5:42 ნათქვამია: უფალი მოწყალია თავისი ერთგულის მიმართ. ზოგჯერ ერთგული ვიკარ მას, ანუ ვედების მითითებათა საწინააღმდეგო მოქმედებათა ხლართებშიც რომ გაეხვიოს. უფალი ერთგულს გულიდან მაშინვე უსწორებს შეცდომას, ვინაიდან ასეთი ერთგულები ძალიან ძვირფასნი არიან მისთვის. ამ მანტრაში ერთგული ევედრება უფალს, გულიდან გამოასწოროს იგი. ადამიანი ხშირად აკეთებს მცდარ არჩევანს, უშვებს შეცდომებს. განპირობებული სული ხშირად სდება. და ასეთი გაუცნობიერებელი ცოდების განხსნის ერთადერთი საშუალებაა მიენდოს უფლის ლოტოსის დარტერფებს, რათა უფალი წარუძღოს ერთგულს. უფალი ზრუნავს მასზე სრულად მინდობილ სულებზე, რომელთა ყოველდი პრობლემა იჭრება უბრალოდ უფლისადმი მინდობითა და უფლის მითითებების თანახმად მოქმედებით. ასეთი მითითებები გულწრფელ ერთგულს ეძლევა ორგვარი წყაროდან. ერთი მხრივ წმინდანთა, წმინდა წერილთა და სულიერი მოძღვრისაგან. მეორე მხრივ თავად უფლის მიერ, რომელიც იმყოფება ყველას გულში. ამგვარად ერთგული საიმედოდ დაცულია. ბედური ცოდნა ტრანსცენდენტურია და მისი მიღება შეუძლებელია იმავე საშუალებებით, რითაც შეიძლება მატერიალური ცოდნის შეძენა. ბედური მანტრების გაგება შეიძლება მხოლოდ უფლის და სულიერი მოძღვრის წყალობით. თუ ვინმე ჭეშმარიტ სულიერ მოძღვარს მიებარა, ეს იმას ნიშნავს, რომ მან ღვთის წყალობა მოიპოვა. უფალი ერთგულს სულიერი მოძღვრის სახით ეულინება. ამრიგად სულიერი მოძღვარი, ვედური დანაწესები და თავად უფალი გულიდან მიუძღვებიან ერთგულს. ამდენად გამორიცხულია, რომ ასეთი ერთგული კვლავ მატერიალური ილუზიის ჭაობში ჩავარდეს და ასე ყოველმხრივ დაცული აუცილებლად აღწევს სრულ ქმნის საბოლოო მიზანს. ეს მანტრა მიგვითითებს ამ პროცესზე. შრიმად ბაგავატამში 1:2:17:20 კი იგი უფრო ორცლად არის განმარტებული. უფლის სიდიადის შესახებ მოსმენა და გალობა თავისთავად ღვთაებრივი საქმეა. უფალ სურს, რომ ყველა ცოცხალი არსება ასე მოიქცეს, ვინაიდან იგი მათი კეთილის მსურველია. უფლის უზენაესობის შესახებ მონათხრობთა მოსმენისა და მისი დიდების გალობის შედეგად ცოცხალი არსება იწმინდება ყოველგვარი არასასურველისგან და მისი ერთგულება ურყევი ხდება. ამ საფეხურზე ერთგული იძენს ბრაჰმანულ თვისებებს და სრულიად თავისუფლდება მატერიალური ბუნების, დაბალი გუნების ზემოქმედებისაგან. ასეთი ერთგული მსახურების წყალობით ხდება მისი სრული განწმენდა, რის შედეგადაც მის წინაშე იხსნება გზა უფლისაკენ და ეძლევა ცოდნა, როგორ იაროს ამ გზით. გაიფანტება რა მისი ეჭვები, იგი ხდება წმინდა ერთგული. ასე მთავრდება ფაქტი ვედანტას კომენტარები შრი იშოპანიშადზე, ცოდნაზე, რომელიც გვაახლოვებს ღმრთეების უზენაეს პიროვნებას, კრიშნას.